მოგესალმებით დეპარტამენტის განმავლობაში სარგებლობდა გამარტივებული შესაძლებლობით, რაც ახსენი იყო იქიდან გამომდინარე, რომ აღონიზებების ჩატარებას ხელი არ შეხვდა. მას შემდეგ, რაც შეიცვალა გამარტივება და აჯანყება დამოუკიდებლობა ვერ ღირებულებს გადაწყვეტილებას გამარტივებული შესაძლებლობასთან დაკავშირებით, მოხდა ცვლილება ამ პროგრამასთან დაკავშირებით და შესაბამისად წავიდა სუბსიდირების მიმართულებით. დღეს საუბარი იყო იმ ნორმის გაუქმებასთან დაკავშირებით, რომელიც 2012 წელს გამოცხადებული, შესაბამისად ეს ნორმა არის გაუქმებული, მაგრამ ასევე მიეცა პრიორიტეტული კონგრესთან დავალება მიმართულებით მუშაობა, თუ როგორ მოხდეს ამ ნორმის ჩამოყალიბება სამომავლოდ. აქ არის რამოდენიმე ნორმა, რომელიც უკავშირდება დანამატების გაცემას მიმდინარე დროს, ნორმა, რომელიც არეგულირდება ეს ხარჯებს, სასტუმროს, ტრანსპორტირების ხარჯებს ამოღებს. ეხლა განსაზღვრა დეპარტამენტის საზღვარგარეთ, მაგრამ 55 მილიონი მიეცა დავალება, რომ შესაბამისად კომპანიის პროექტი, რომელიც საბოლოო ჯამში ეწერება.